საქართველოს დამოუკიდებლობის დღე არის საქართველოს ეროვნული დღესასწაული, რომელიც აღინიშნება ყოველი წლის 26 მაისს. ნიშნავს საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენისა რუსეთის იმპერიისგან და საბჭოთა კავშირისგან. მიუხედავად იმისა, რომ საბჭოთა კავშირისგან დამოუკიდებლობა 1991 წლის 9 აპრილს გამოცხადდა, ეროვნულ დღესასწაულად მაინც 1918 წლის 26 მაისს გამოცხადებული დამოუკიდებლობის დღე აღინიშნება. ამიტომაც დღეს მე მინდა შემოთავაზოთ 26 მაისზე ლექსი. სახელად 26 მაისი. 26 მაისი. ჩვენთან არის უფალი. ხუთდღიანი დროშების სუნთქვა თავისუფალი. ყო დაგვიწრა ის. სიამაყიდვისები. 26 მაისი დღეა ჩვენი ღირსების. ბევრი გმირი დაეცა. სულით შეუპოვარი. დღევანდელი დღე არის მათი მონაპოვარი. ვენაცვალე მათ სულებს, მათ სახელებს დიდება. მათი საქმე დიადი, მუდამ წარმოჩინდება. აღარ გვინდა ბორტილი, ეს უფალმა გვაშოროს. დავდგეთ სადარაჯოზე, გავუფრთხილდეთ სამშობლოს. ახლა ჩვენი ვალია, რომ სწორი გზით ვიაროთ. ტკბილი თავისუფლება, რომ არ გავანია. ყველამ დავდოთ აგური და ქვეყანა ვაშენოთ. ციცნა საქართველოსთი, ევროპა დავამშვენოთ. 26 მაისი, ჩვენთან არის უფალი. ხუთდღიანი დროშების სუნთქვა თავისუფალი.